სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. არჩევენ თუ არა რელიგიური ნიშნით საჯარო მოხელეებს ადიგენის ადგილობრივ თვითმმართველობაში და არა მხოლოდ საჯარო მოხელეებს. ეს კითხვა მას შემდეგ გაჩნდა, რაც მუნიციპალიტეტის გამგეობაში საჯარო მოხელეთა შესარჩევი კონკურსის შემდეგ გამგებლის წარმომადგენლები დანიშნეს. მოხეში მცხოვრები მუსლიმი თეიმურაზ მიქელაძე ამბობს, რომ ატესტაცია წარმატებით ჩააბარა, თუმცა რელიგიური კუთხით ღიად გაკეთებული განცხადებების გამო დასაჯეს. საჯარო მოხელეები, რა თქმა უნდა, ირჩევიან რელიგიის მიზნით, როდესაც მოხის მეჩეთის მშენებლობა მიდიოდა გადაკეთება ის კულტურის სახლად და სხვა ეთნოგრაფიის და ქეროგრაფიის ცენტრად. მე მქონდა ხალხის მიმართ მხარდაჭერა, რომ ბატონ გელა კოხოძეს მიმართ, რომელიც ის გამოირჩეოდა არაერთხელ ექსესების დროს მუსლიმთა დეუნაში და აგრესიაში, განცხადება რომელიც გავაკეთე თქვენთან სამხრეთის კარიბჭესთან და ტელევიზია რუსთავიორთან. აი ამის გამო მეთქვა, მე ვარი, რომ მე ვარ მუსლიმი და მხარს უჭერ მუსლიმ თემის აზრს. მიქელაძის მსგავსად წარმატებით გაიარა გამოცდები ჭეჭლაში მცხოვრებმა მალხაზრე ხვიაშვილმაც, თუმცა ამბობს, რომ იმ სოფლებში, სადაც ქრისტიანის შერჩევის საშუალება ჰქონდათ, მუსლიმი არსად დანიშნეს. გასაუბრებას უყველაფერი რო უყურებდი, იყო ფორმალობა. რეალურიდან გამომდინარე უყურე, რომ პირველ რიგში ძალიან ცუდი რამ ჩამოაყალიბეს ამ ჩვენ კუთხეში, პირველ რიგში უყურებენ რელიგიურ კუთხით. ეგა თავი. გამგებლის იმ წარმომადგენლებმა, ქრისტიანებმაც და მუსლიმებმაც, რომლებიც კონკურსის შედეგად შეარჩიეს, სამხრეთის კარიბჭესთან საუბარი არის სურვეს. გამგეობაში გვითხრეს, რომ ყველა მათგანი ოშაბათის სათვის დაესწრო და ახლა სამსახურში აღარ არიან. რწმუნებულები სამხრეთის კარიბჭეს არც სახლში დახვდნენ. სატელეფონო საუბარში კი განაცხადეს, რომ ახალციხეში, გუბერნიაში წავიდნენ. ამ სულთან ვეღარ ნახავ, მე ახალციხეში წავედი უკვე გუბერნიაში და ხო, აი, გუბერნიაში უნდა ჩავიდე და ამოვარდა შეხვდები ახალციხეში საქმემ. მიუხედავად მათი განცხადებისა, სამხარეო ადმინისტრაციაში განგვიმარტეს, რომ ამ დღეს ადიგენიდან გამგებლის წარმომადგენლები იქ არ ყოფილან. მოგვიანებით კი მათი დამალვის მიზეზი გავარკვიეთ. გამგებელმა წარმომადგენლები გააფრთხილა, რომ სამხრეთის კარიბჭეს კომენტარი არ უნდა მისცენ. ამიტომ ახლაც დანიშნული წარმომადგენლების ოჯახის წევრებს ვესაუბრეთ. არ ვიცი ახლა მე რა როგორ ავთქვა, რომ ანასია ანისა. ჩემი აზრით არ ამგონია, რომ მაგნიშნით არის. ყოველ შემთხვევაში არ ვიცი რა, ვერ ვიტყვი. იმის უფლება არის დანიშნის. მე ვფიქრობ, რომ თავრობა იმისია, რომ აქვს უფლება, უნდა ის დანიშნოს, უნდა ეს დანიშნოს. აირჩიეს გასაუბრებაზე ჩემი მეუღლე. არ ვიცოდი თუ აირჩევდნენ. ჩვენც როცა აირჩიეს, იმის მერე გავიგეთ. გამგებლის წარმომადგენლების ოჯახის წევრები რელიგიური ნიშნით საჯარო მოხელეების შერჩევას კატეგორიულად უარყოფენ და არსებულ ვითარებას ასახსნიან. რამოდენიმე წლის უკან მაგენი იყვნენ ყველგან, მაგრამ ჩვენ პრეტენზია არ გამოგვითქვია. მაგათ შესახებ, მაგრამ რაც ახლა ცოტა დაპირისპირებას ჰქონდა ადგილია მეჩეთთან დაკავშირებით, უკვე ისე არიან ჩვენთან განწყობილი, რომ აი ვინმე რომ ჩვენი დანიშნონ, მაგათ გონია, რომ ეს ხდება იმითი, რომ ჩვენ მაგათ, ესე იგი, შეურაცხყოფას ვაყენებთ და ვავიწროთ. რელიგიური ნიშნით, რომ არავინ არავის არჩევს, ამაზე ადიგენში სხვა ქრისტიანებიც საუბრობენ. არავინაც არავინ არაფერს არ არჩევს. ცხოვრებით, აი ცხოვრებით შეგვამოწმონ, ოჯახებში შევიდნენ, ვინ უკეთ არის, თუ ვინმე ჩაგრავს, რაფერ არიან ისინი უკეთ ჩვენზე, მაინც ვთქვათ. აი რატომ? საქონელი მეტი ყავთ, ოჯახში სახლები უკეთესი აქვთ. ღმერთმა გაუმარჯოთ, უფრო გამჭები არიან ალბათ და მიტომ ხო, მაგრამ ვინ უშლის, ვინ აკავებთ, ვინ არა შენ ნუ გაქ და მე უნდა მქონდესაო, ვინ შურება მაგას? არეთანხმებიან ქრისტიანებს მეზობელ სოფელში მცხოვრები მუსლიმები და ამბობენ, რომ ადიგენში მუსლიმებს საჯარო მოხელეებად კი არა, მუშადაც არ ასაქმებენ. აი მუს არც ერთი აჭარელი არ მუშაობს მუშათაც. დაინახავდით, რომ მოდიოდით გზაზე, რა ხდება? უნდა მოიკითხოთ, რომ ვინ მუშაობს, ვინ არის დასაქმებული და რატო არ არის ჩვენი ხალხი დასაქმებული. მიუხედავად იმისა, რომ არაერთი მისულა და უთხოვია, რომ სამუშაოზე დაგვასაქმეთო, გამგებელთანაც ყოფილა. შეპეს ეიბოლია მოხეს მიმართულებით 11 კილომეტრზე ამჟამად მონოლითურ წყალგამტარ მილებს აკეთებს. ამ კონკრეტულ ობიექტზე სამხრეთის კარიბჭეს 10 მუშა დახვდა. 10-ვე დასაქმებული მართლაც ქრისტიანი იყო. სულ ქრისტიანი. დასაქმებული არის ადგილობრივი კადრი, რომელიც გამოგვიგზავნა გამგეობა, სპეციალურად არის დასაქმების ბიურო
და დასაქმების ბიუროდან. ჩვენ აი ესე რომ ავარჩიოთ ვინ არის მუსლიმანი, ვინ არის დაუშვათ ქრისტიანი, აი მაგის მიხედვით არის. აი ჩემთან მოსული მაგალითად. მე უკვე ვარჩევ აი როგორ ეხერხება იმას საქმე. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არც რელიგიური ნიშნით საჯარო მოხელეთა შერჩევისა და არც დასაქმების მსურველთა სიის შედგენაზე კამერასთან კომენტარი არ გააკეთეს. ბატონო ზაქარია. უკაცრავად. არც ხელა ჩაგვეწერებით. არც ხადებენ რა საჯარო მოხელეები არჩევენ რელიგიური ნიშნით თანამშრომლებს და დაპასუხოს გასცემ. გამგებლის მისაღებში კი დაგვიდასტურეს, რომ დასაქმების მსურველთა სიებს ნამდვილად ადგილობრივ თვითმართველობაში ადგენენ. ახლა მის კომპეტენციაში შედის მეორე ძიება კანცელარიაში. ვიდრე კანცელარიას მივაკითხავდით, ვითარებაში უკეთ გარკვევა გამგებლის მოადგილესთან, მინდია ჯელიასთან ვცადეთ. ბიურო არის, ბიურია დაიწყებია პეტრეს სამსახურში. პეტრე აფრიამაშვილი სოციალური მომსახურების სააგენტოს ადიგენის რაიონული განყოფილების უფროსია. თუმცა როგორც მის უწყებაში განგვიმარტეს, აქ სახელმწიფო პროგრამის მიხედვით დასაქმების მსურველთა ბაზას ნამდვილად ადგენენ, მაგრამ ამ კონკრეტულ მშენებლობასთან მათ არანაირი კავშირი არ აქვთ. ჩვენ არავით არ გავშირებული ჩვენ. ჩვენ ვიკითხავს მუშებთან ან დასაქმებას ან იმას. ვინ რა ფორმით ხდება დამსაქმებელთა სიაში გაურკვეველია. გამგეობაში კამერის მიღმა კი გვარწმუნებენ, რომ რელიგიური ნიშნით არავის არ სადარჩევენ და ამას თითიდან გამოწოვილ მიზეს, ასევე კარგად მოგონილ ზღაპარს უწოდებენ. თუმცა მხოლოდ დასაქმება არაა ერთადერთი მიზეზი, რაშიც ადიგენში მცხოვრები მუსლიმები ადგილობრივ ხელმძღვანელობას ადანაშაულებენ. გამგებლის მაქვს თხოვნა ერთი, რომ გაივლის ხალხში მანქანიდან თუ არ გააჩერებს, მისალმებით მაინც მიესალმოს იქ სადაც ეს ხალხი დგას. არც კი მოგვესალმათ, ახლა ამას წინათ ამოვიდა, სოფელ ჭელაში ჰქონდა შეხვედრა, იქ იდგა მეჩეთთან ხალხი იდგა, რომელსაც ასეც არ მოუხედა, მძღოლმა მოესალმა და თვითონ დაკრა თავი და წავიდა, ავიდა ჭელაში. ადიგენის მუნიციპალიტეტში შემავალი 57 დასახლებული პუნქტიდან დაახლოებით 10 მუსლიმური, 8 შერეული, დანარჩენი კი ქრისტიანული სოფელია და აქ მცხოვრები 5500-მდე კომლიდან 1000-მდე კომლი მუსლიმია. 55 სოფელი 21 ტერიტორიულ ერთეულადაა დაყოფილი და აქედან გამგებლის წარმომადგენლად მუსლიმი მხოლოდ 2-ში დანიშნეს.